9 მაის საქნახშირი ჯიაჯი ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა ვალერი კუხალაშვილმა ტყიბულში მცხოვრებ მეორე მსოფლიო ომის მონაწილე ვეტერან მეშახტეებს ვლადიმერ ახვლედიანს და გიორგი ბუაძეს ფაშიზმზე გამარჯვების დღესთან დაკავშირებით კომპანიის სახელით კბილეული და ფულადი საჩუქარი სამაცლიარი გადასცა. ის ამ დღეს 99 წლის ვლადიმერ ახვლედიანის ოჯახში პირადად მივიდა და ვეტერან მეშახტეს აღნიშნული დღესასწაული მიულოცა. Ხრამაისთან დაკავშირებით ჩვენმა კომპანიამ გადაწყვიტა ჩაეტარებინა ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება, ანუ ომის მონაწილე ვეტერანები, რომლებიც დასაქმებული იყვნენ ადრე შახტებზე და მუშაობდნენ შახტებში, დაგვიჯილდოვია ფულადი პრემიით და სასაჩუქრე კალათით. ჩვენ მოვიძიეთ ეს პიროვნებები, სამწუხაროდ მხოლოდ ორი პიროვნება, რომელიც ტყიბულში ცხოვრობს, ერთი მათგანი სამწუხაროდ სამომთაბაშო მკურნალობას გადით და მის შვილს გადავეცით ეს ფულადი ჯილდო, მეორეს ოჯახში მიმყოფებოდით. ძალიან დიდი ემოციები გამოიწვია, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიხარული და კომპანია აპირებს, რომ ეს ყოველწელიწად ვინც იქნება იქნება შესაძლებელი, რომ გადავცეთ ფულადი ჯილდო და ესეც სასაჩუქრე კალათები. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გამოხარდა, თვითონ ბაბუაც ძალიან გახარებულია და რასაც ცრემლებით გამოხატავს. დიდი მადლობა, რომ გახსოვთ და საჩუქრისთვის კიდე ძალიან დიდი მადლობა.